სინოდის შედეგების ამგვარი დალაგება მაინც მოულოდნელი აღმოჩნდა ყველა იმ ადამიანისათვის, ვინც გარკვეულწილად მიახლოებულ სცენარს პროგნოზირებდა დაახლოებით. ეხლა მე ვფიქრობ, რომ იქნებოდა ამ სამეულში თავიდანვე რაღაცნაირად იყოს ცხადი, დანარჩენი ორი ჯგუფიც გამოკვეთილად მოქმედებდა, მაგრამ იქ იყო კიდევ რამოდენიმე, ასე ვთქვათ, კანდიდატზე საუბარი, რომელთა შესახებაც თავიდანვე მომწიფებული იყო გადაწყვეტილება. მე რომ არ დაგემალოთ, ეხლა მეუფე ისაიას კანდიდატი სინოდის გამოყენებას არ ველოდი, იმიტომ რომ მანამდე კაფიოდ თქვეს ეს საკითხი. ანუ იგივე მოსაყდრის გუნდმა და იმ ხალხმა, ვინც ამ არჩევნებს ატარებს და ვინც არის პროცედურულ საკითხებზე პასუხისმგებელი, მათ ესე იგი განაცხადეს, რომ არსებობს დებულებაში არსებობს გარკვეული ტიპის სტანდარტები და მოდით ყველანი ამ სტანდარტების ირგვლივ გავერთიანოთ. ანუ ეს ბევრი ჟირკვის მათ. რატომ ჰქონდათ ესეთი მოლოდინი იგივე მეუფე ნიკოლოზის ხოს შემდგომ აუცნელია. თუმცა საკითხავია როგორ ავიდა 4-ზე მეუფეშიო, ეს არის პირველი საკითხი, რომელიც ყველას აინტერესებს. შემდეგ მეორე საკითხი არის ის თუ რატომ დააგვიანეს და რატომ არ ყავდათ გამოკვეთილი ერთი ლიდერი ეგრეთ წოდებულ რეფორმატორებს, ეგრეთ წოდებულ ასე ვთქვათ ამ სამოციქულო ხაზის გუნდს და რატომ მოხდა მათი მხრიდან რამოდენიმე კანდიდატის პარალელურად წამოყენება, ეს ყველას აინტერესებს, თუმცა აქაც არის გარკვეული ახსნა და ესე იგი რატომ დათმეს მეუფე დანიელის შესახებ ასაკის საკითხი, ანუ ესე მალე და უბრძოლველად. თუმცა ამასაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ. მოდით ბარემ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს არის საინტერესო ეს შემთხვევა, როდესაც სიტყვა დაჯგუფებების ხმარება არ არის აუცილებელი, კი არ არის, ანუ დაჯგუფებებზე აღარ არის საუბარი. რაღაც გარკვეული ხედვების ამ პერსპექტივის თვალსაზრისით გაერთიანებული სინოდის წევრების ერთობაზე არის აქ საუბარი და ამ ხრევ ცოტა არაორგანიზებულად აშკარად გამოიყურებოდა მეორე ნაწილი ან მესამე ნაწილი, აი რამდენადაც შეგვიძლია ეს ნაწილებად ზოგადად დავუყოთ. და თავისთავად პირველ რიგში ამ გადაწყვეტილებაზე კენჭისყრის დაუშვებლობაც იყო პირველი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ირიბი ძალის დემონსტრირება, რამაც შექმნა გარკვეული აღქმა ალბათ სინოდის იმ წევრებში, რომლებსაც ჯერ კიდევ არ ჰქონდათ გარკვეული გადაწყვეტილება მიღებული, ან სრულიადაც არაპირებდნენ პირველ ტურში მოსაყდრის მხარდაჭერას, რომ ასე ვთქვათ იმ 21 ადამიანს სინოდის წევრ შორის აღმოჩენილიყვნენ, ხო? თუ 20 წევრ შორის აღმოჩენილიყვნენ, რამაც განაპირობა აი ესეთი შედარებით მოულოდნელი შედეგი, თორე არავის ჰქონდა ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ პირველი კენჭისყრის მომენტში ის ყველაზე მეტ ხმას შეძლებდა, რომ აეგროვებინა, სადაც მინიმუმ 3 კანდიდატი უკვე იფიგურირებდა როგორც ძირითადი კანდიდატები. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ იქ 5 კანდიდატი იყო თუ 6 საერთოდ დასახელებული. ანუ მე გთავაზობ, რომ მართლაც მოვიხსენოთ ეს, ასე ვთქვათ, როგორც ხედვის ჯგუფები და არა დაჯგუფება, ეს გერმანულად კარგი სიტყვა არსებობს ამასთან დაკავშირებით Denkschule, სააზროვნო, ასე ვთქვათ, მიმართულება. ესე იგი, მაგრამ ეხლა აქ უნდა აღინიშნოს ის, რომ ეკლესია არ არის მოწყობილი როგორც ვთქვათ, საეკლესიო სტრუქტურა არ არის ისეთი ბუნების, როგორც ვთქვათ, საერო პოლიტიკური და შიგა პრაიმერების გამართვის საკითხი, ეხლა იქ ცოტა სხვანაირად დგას, ამიტომ როგორც მივხვდი, ამ სამოციქულო ხაზის ასე ვთქვათ, სააზროვნო ჯგუფმა ეს სინოდი გამოიყენა პარალელურად როგორც შიგა პრაიმერი, ანუ თავისი ჯგუფიდან ყველა თეორიული კანდიდატი დატოვა კენჭისყრაზე, რათა ენახა ღიად თუ ვინ მიიღებდა მათ შორის ყველაზე მეტ ხმას, რაც თავისთავად ძალიან გაბედული და გულწრფელი გადაწყვეტილებაა, უნდა ითქვას. მაგრამ აქ მთავარი შეცდომა ჩემი აზრით იყო ის, რაც თქვენ ასევე აღნიშნეთ, ამ ადამიანებმა მთელი სარბიელი დიდი ხნის განმავლობაში დაუთმეს მოსაყდრის შიოს. გარდა იმისა, რომ მას ჰქონდა 9 წელი, აქვს სამთავრობო ძალების მხარდაჭერა და სამთავრობო მედიების მხარდაჭერა.
ამის ასე ვთქვათ ამასთან დაკავშირებით, ანუ კიდევ დამატებითად, მათ დიდი დრო მისცეს პატრიარქის გარდაცვალებიდან დღემდე ისინი ერიდებოდნენ საჯარო კომენტარებს, საჯარო ასე ვთქვათ გამოსვლებს და მათი ხედვები ხშირად საერთოდ უცნობია. მაგალითად, იგივე მეუფე ისეიზე გავიგეთ, რომ ეს არის კარგი ადამიანი, წრფელი, მართლა მოსიყვარული და კარგი ქრისტიანი, მაგრამ რა ხედვა აქვს მას, როგორც წარმოუდგენია საქართველოს ეკლესიის მომავალი, ჩემთვის მაგალითად სრულიად უცნობია, ბუნდოვანია, არ ვიცი, შეიძლება ვწდები, მაგრამ ასეთ არ მინახავს. გასაგებია, რომ ის არის, ასე ვთქვათ, სათნო და გასმოყვარე. იგივე ეხება სხვებს, მხოლოდ სინოდის, ესე ვთქვათ, სხდომის წინ აღმოვაჩინეთ თქვენს გადაცემაში, ორ გადაცემაში იყო, როდესაც მათ წყობრად ერთხელ მეუფე ზენონმა, ერთხელ მეუფე გრიგოლმა წყობრად და სისტემურად წარმოადგინეს, ასე ვთქვათ, გარკვეული ხედვა. აი, მართლა მურცვლად გეუბნებით, ეს იყო მხოლოდ აი რაღაც ბოლო წინა დღე. და ეს საკმარისი, რა თქმა უნდა, არ აღმოჩნდა. ამ გადაუწყვეტელ, ასე ვთქვათ, მონაწილეებს შორისაც ამ დაბნეულობამ ბუნებრივია შეიძლება უბიძგა მართლაც, რომ მათ ხმა მიეცათ გამოკვეთილი ლიდერისათვის. სანამ სიტუაცია გაერკვეოდა. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, ყველაფერი გადაწყვეტილია თუ არა, ამას მე არ ვიტყოდი, მიუხედავად ამგვარი სურათისა, ჩვენ როგორც ქრისტიანებს გვეგრძალება საბოლოო გადაწყვეტილებამდე უარი ვთქვათ საკუთარ მოლოდინებზე და იმედებზე და ყველაფერი ასე ვთქვათ ჩავთვალოთ, რომ პრედესტინირებული, ანუ წინასწარ უკვე გადაწყვეტილია. გაფართოებულ კრებაზე კიდევ ერთხელ დაიწონება ამ ადამიანების ასე ვთქვათ პიროვნული თუ გუნდური ასე ვთქვათ ხედვები და ამის შემდეგ კვლავ გაიმართება სინოდის სხდომა, სადაც უკვე ჩვენ ავირჩევთ პატრიარქს და ორივე ამ სხდომაზე შეიძლება ნებისმიერი რამ მოხდეს და სრულად მოულოდნელობის საღამოს. რა ფაქტორები შეიძლება იყოს, რომლებმაც ეს მოულოდნელობები წინასწარ განსაზღვრულობების გზით არიაროს, ხო? ეხლა 20 უპირატესად ამაზე ცოტა ოდნავ მოგვიანებით მინდა რომ ვისაუბროთ, მანამდე თქვენ თავადვე დაიწყეთ და უფრო ფუნდამენტურ თემას შევეხოთ. ახლა უკვე არის, ასე ვთქვათ, ოფიციალურად 3 კანდიდატი, რომელთა შორისაც მოუწევთ არჩევანის გაკეთება კვლავ წმინდა სინოდის წევრებს და სამივე შემთხვევაში თუ შეგვიძლია მოკლედ რომ დავახასიათოთ ამ 3-ის ცალ-ცალკე თითოეულის გაპატრიარქების შემთხვევაში რა ტიპის ეკლესიას მივიღებთ ჩვენ? აი თქვენ როდესაც ამის თაობაზე საუბრობდით, ერთ-ერთ ინტერვიუში ახსენეთ მაგალითისათვის იზოლაციონიზმი, ნაციონალისტურ კონსერვატორული ხაზი, რეფორმის ხაზი პირობითად რომ დავარქვათ. თუ შეგვიძლია იდენტიფიცირება ამ კანდიდატების შემთხვევაში ცოტა უფრო მეტი ვთქვათ ამ პერსპექტივის შესახებ. ისე კი, ეხლა ეს გარეთ თვალიდან რაც ჩანს, რასაც ისინი ასხივებენ რა გზავნილებს და მათ შორის სიტყვიერადაც, საჯაროდაც, ამას დაკმობით განავითარებ ამ 3 ასე ვთქვათ, 3 მოდელის ვარიანტი. ერთ-ერთი რაციონალურ კონსერვატორული ეს გახლავთ მეუფე იუბის ხედვა, რომელიც მან ასე ვთქვათ ფართო საზოგადოებასაც შესთავაზა, ყოველ შემთხვევაში მრევლს გააცნო. მან ის შეგვიძლია რომ აკურთხებს მეფეს მირონცხებით და ეცდება მოახდინოს მობილიზება, ასე ვთქვათ, ეროვნულ პატრიოტული ძალების და გააბწყინოს ჩვენი ქვეყანა სულიერად. ანუ დაახლოებით მოხდეს და განავრცოს საკუთარი ხედვა და მოწყობა, რომელიც მან რეალურად აქცია ძამას ხეობაში. დაახლოებით რო გითხრათ, ეს არის რაღაც ტრადიციული ქრისტიანული მოწყობის ლანდშაფტი, მეფით და ასე შემდეგ. ეს იქნებოდა მისი მოდელი. ამის ასე ვთქვათ, თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს კონსერვატიზმი არ ეყრდნობა მაინც და მაინც რუსულ ასე ვთქვათ ფუნდამენტებს, მიუხედავად იმისა, რომ რუსული სულიერებისაგან არც მეუფეში მიუბი არ არის შორს, მაგრამ საბოლოო ჯამში ის ცდილობს, რომ ეს იყოს ეროვნულ, ასე ვთქვათ, საწყისებზე მიბმული სულიერება. ეს ჩანს იმაში, რომ გადამწყვეტ მომენტში მიუხედავად იმისა, რომ ის მოქმედ მთავრობასთან
ცოტა სიტუაციაში და ურთიერთობაში არ იყო, მან გადაწყვიტა, რომ სამართლიანობის გამო ისე როგორც მას ესმის ეს სამართლიანობა კრიტიკული ხმა აემაღლებინა მთავრობის წინააღმდეგ. ანუ მან ჩათვალა, რომ მთავრობის ასე ვთქვათ ქმედებები არის უსამართლო, სამართლიანობა ძალიან მნიშვნელოვანი თეოლოგიური კატეგორიაა. მან ჩათვალა, რომ ეს არის უსამართლო და არაეროვნული. ამის პარალელურად არსებობს მოსაკადრე შიოს ხედვა, რომელიც ძალიან მარტივია, ის ამბობს, რომ ასე ვთქვათ, თუ ის მოვა, მთავრობის მხარდაჭერა ექნება, შესაბამისად ის შეძლებს წესრიგი დაამყაროს ეკლესიაში, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში თვითრეგულაციაზეა მიშვებული, შეიძლება ესეც ითქვას. შემოგთავაზა თავისი მოდელი, რომელიც მან ააწყო მცხეთა-თბილისის ეპარქიაში, ძალიან საინტერესოა სხვათა შორის, შემოიკრიბა ეროვნულ დაქორწინებული ახალგაზრდა მღვდლები, ეს ბერობის საკითხს ძალიან ვთქვათ მისტიურად და ღრმად ეკიდება და ამიტომ არ არის მოსურნე მასიურად ბერად აღკვეცებისა. მეუბნებს ასე ვთქვათ ელიტასთან, როგორც პოლიტიკურთან, ასევე ეკონომიკურთან. და მისი კონსერვატიზმი საერთაშორისო გადმოსახედიდან თუ შევხედავთ, ეყრდნობა თეორიას და მოძღვრებას, რომელიც ძალიან ცნობილია, ეს თქვენს ახსენეთ და ძალიან მომეწონა, რომ ასე კარგად იყავით გარკვეული ეგრეთ წოდებული რუსკი მირის შესახებ, რუსული სამყაროს შესახებ. რუსეთის ეკლესია ამ წლების წინ გამოსცა ძალიან დიდი ტრაქტატი, სადაც ახსნილი იყო და ჩამოყალიბებული იყო, რომ კულტურული სივრცეების ხლეჩვა ხდება, ანუ ხდება კულტურული სივრცეების გახლეჩა და ამ გახლეჩაში რუსეთის საერთაშორისო მისია არის მოიკავოს რაღაც ტერიტორია, სადაც ვერ მოხდება დასავლური კულტურისა და ფასეულობების ექსპანსია. მე უფეშიო ჩემი აზრით გულწრფელად არის მომხრე აი ამ მოძღვრების, ანუ მისი ხედვები ამ მოძღვრებას ესადაგება. ამის მიღმა არიან ეგრეთ წოდებული რეფორმატორები, მაგრამ მე დავარქვი მას ეს არის სამოციქული მოძღვრების ხაზი და რატომაც ამასაც ავხსნი, თუ მექნება ამის საშუალება, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც მოცემულ მომენტში გაერთიანდნენ მეუფე გრიგოლის ირგვლივ, ანუ როგორც კანდიდატს ირგვლივ, რომელებიც თვლიან, რომ ეკლესიაში მნიშვნელოვანია და საჭიროა ცვლილებები, გაჯანსაღების პროცესი, რათა თანამედროვე ადამიანებს ახალგაზრდა თაობას, ახალ თაობას ესმოდეს ეკლესიისა და პირიქით ეკლესიას ესმოდეს მათი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ესენი დებენ ფსონს განათლებაზე. მეუფე გრიგოლმა თავად მოახერხა ისეთ პერიფერიულ ქალაქში, როგორც არის ფოთი, ძალიან მნიშვნელოვანი და საერთაშორისო კონტაქტების მქონე სასწავლებლის შექმნა და რაც ყველაზე მთავარია და მივედექეთ ჩემთვის ყველაზე ფუნდამენტურ საკითხს, ისინი ძალიან უფრთხილდებიან საქართველოს ეკლესიამ არ დაკარგოს ორგანული კავშირი საერთო მართლმადიდებელ სხეულთან, რაც როგორც ახლა გამოვიკვეთა ამ ბოლო დროს დიდ საფრთხეშია. თუ ვებავთ ამ თემას ცალკე გავაგანოთ. ამ საფრთხის ძირითადი მატარებელი რა ფაქტორებია? აქ საუბარი არის სამოციქულო ეკლესიის მისიის შესრულებაზე. ესე იგი, საუბრა დეტალურად ზუსტად იმ ინტერვიუში, რომელიც ამის არჩევნების წინა დღეს ჩვენ სტუდიაში შედგა და ბევრისთვის ამ კუთხით, ამ პერსპექტივის დანახვა ვერ ვიტყვი, რომ მაინც და მაინც სიახლე იყო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ საკმაოდ სერიოზული საშიშროების პერსპექტივა აჩენს მოსკოვის საპატრიარქოსთან ერთ ორბიტაზე ჩატოვების შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს პროცესი პროგრესირებს. ჩვენ პუტინის, ლავროვისა და კირილის განცხადებებს უსმინებთ, დოქტრინალურად ჩამოყალიბებულები არიან, ეს არ არის რაღაც შემთხვევითი გამოვლინება, ამას აქვს უკვე მწყობრი პოლიტიკის სახე. რა საფრთხეებს უქადის ეს ქვეყანას და შორის ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას? ანუ ჩვენი მიანად ვიყავით ჩართული შიგა საეკლესიო ამბებში და ამბების რკვევაში ვინ როგორ დააყენებს კანდიდატს, რომ რაღაც მომენტში გამოგვეპარა საერთაშორისო დონეზე არსებული აქტივობები, თუმცა და ამაზე ხმამაღლა არ გვისაუბრე, არ უსაუბრე არც ერთ იერარქს და არც ერთ გადაცემაში ამის საშუალება არ გქონია. ეხლა ჩემი აზრით ხდება შემდეგი რაღაც, რუსეთის პოლიტიკური ელიტები და რელიგიური ელიტები მივიდნენ დასკვნამდე,
რომ ისინი ვეღარ შეძლებენ დასავლეთთან შერიგებას, თუ მოხდება ეს შერიგება, ეს იქნება რაღაც თავის მოჩვენებითი პოლიტიკური გარიგებები, ამიტომ ისინი ილტვიან დაუახლოვდნენ ჩინეთს. ამასობაში ჩინეთს რუსეთთან და დასავლეთთან გარდა სხვა ბევრი პრობლემებისა აქვს ერთი პრობლემა, მას მიაჩნია ქრისტიანობა და განსაკუთრებით დასავლური ქრისტიანობა ჩინურ ყოფით კულტურასთან შეუთავსებლად, რადგან ქრისტიანობა ქადაგებს პიროვნების თავისუფლებას, მისი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას, შეუვალობას, ბოროტების წინააღმდეგ ორგანიზებულ წინააღმდეგობას და ასე შემდეგ. ამიტომ ის დროებითი გათიშულობა, რომელიც არსებობს რუსეთის ეკლესიასა და ეგრეთ წოდებულ ბერძნულენოვან ეკლესიებს შორის, ნელ-ნელა მიდის დოგმატური და საეკლესიო გაფორმებისაკენ. თქვენ დაუსვით მეუფე გრიგორის შეკითხვა ესოერის განცხადებასთან დაკავშირებით, სადაც მათ ის აგენტად გამოაცხადეს. თუმცა მანამდე, სანამ ისინი მეუფე გრიგორზე და აბრაამზე დაწერდნენ ამგვარ რამეს, მე ძალიან გამიკვირდა, რომ უცებ არაფრიდან გააკეთეს დიდი განცხადება კი არა, კაფიო და თვალის მოჭრილი განცხადება მსოფლიო პატრიარქთან დაკავშირებით, სადაც მას უწოდეს ხორცს შესხმული ეშმაკი, დიავალ ვაპლაშენიე. ამის პარალელურად ძალიან გააქტიურებულია რუსული საეკლესიო მედიები, მათ გერმანიაშიც კი დააარსეს ორთოდოქს ჟურნალისტთა ასოციაცია, ჩადეს მასში ძალიან ბევრი ფული, ბევრ გერმანულ, რუსულენოვან და ინგლისურენოვან ვიდეო მასალებს აკეთებენ საქართველოსიც კი, ჩამოდიან საქართველოში, აქ აორგანიზებენ, ასე ვთქვათ, კონფერენციებს, გუშინ წელი გამართეს იმიგრაციული ან რუსული იმიგრაციული, ყოფილი იმიგრაციული ეკლესიის ეპისკოპოსების კრება ევროპაში, რომელიც შედგა აქ მიუნხენში, რადგან აქ არის მათი საკათედრო და მოკლედ ამ საერთაშორისო აქტივობებს თუ მიუმატებთ ლავროვისა და პუტინის განცხადებებს, უნდა ვივარაუდოთ, რომ რუსეთი რაღაც მომენტში შეამზადებს და წავას სქიზმაზე, ასე ვთქვათ, ევროპულ მართლმადიდებლობასთან და სრულად მარტო რომ არ აღმოჩნდეს ამ თავის რაღაც ყინულოვან სიცარიელეში, მისი სურვილი არის თან წაიყვანოს რამოდენიმე ეკლესია და მათ შორის ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, არის საქართველოს ეკლესია. ამიტომ ეს საფრთხე უკვე სხვაგვარად დავინახე პირადად მეც, რომ არ დაგიმალოთ. თუ აქამდე მეგონა რომ მეუფე შიო იქნებოდა უბრალოდ რუსეთის გავლენის, ასე ვთქვათ, ფიგურა, ეხლა უკვე ძალიან სერიოზულად შემაძრწუნა ამ ამბავმა და მივხვდი, რომ აქ სხვა გლობალურ, ასე ვთქვათ, გათვლაზეა სწორება და ჩვენ შეიძლება 1700 წლის შემდეგ, მაშინ როცა გადავურჩით ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, რხევას, შეიძლება მოუწყდეთ ჩვენს თავარ დედა ეკლესიას და ეს ითვლება კალგეტონიკური ეკლესია, რომლის ძირიც არის ბერძნულ ენოვან კულტურაზე დაფუძნებული მართლმადიდებელი ეკლესიათა გაერთიანება 15 ავტოკეფალური ეკლესიისა. ბატონო მირიან, ძალიან მძიმე თემაზე საუბრობთ ახლა თქვენ უმძიმესი პერსპექტივით. არ შეიძლება არ გაგვახსენდეს თავად რუსეთის ცდელობა განხორციელებული ქართული ავტოკეფალიის, ქართული საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმების, მაშინ მიზნები და ინტერესები იგივე იყო ერთიან იმპერიულ ქვაბში, საერთო მოხარშვის და უპირატესობის დაკნინების, ქართული სახელმწიფოებრივი თუ ამ შემთხვევაში მისი ერთ-ერთი მთავარი მდგენელის ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის ისტორიის უპირატესობის გაუქმების, ნიველირების. ამ შემთხვევაში პირიქით მათ ჭირდებათ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, როგორც უძველეს ეკლესიათა შორის მნიშვნელოვანი ავტორიტეტის მატარებლის, საკუთარი იმ ხაზის ლეგიტიმაციისთვის, საიდანაც მიყავთ ეს ყველაფერი. ანუ არა გაუქმება, არამედ შენარჩუნება, მაგრამ საკუთარი სქიზმატური პოლიტიკის ნაწილად ქცევა და ამ სქიზმის ლეგიტიმაციისთვის. ეს ძალიან
არაფერაგული ჩანაფიქრია, თუ ეს ასია, თუმცა ეს რო ასე არის მათ მცდელობებში ძალიან ბევრ კომპეტენტურ ადამიანს ამაში უკვე ეჭვი არ ეპარება. მე მინდა ბოლოს მაინც მოგცეთ საშუალება, უბრალოდ მეც და მაყურებელსაც გვაინტერესებს ამ ძალიან მნიშვნელოვან თემასთან კავშირში მყოფი, მაგრამ ასე ვთქვათ, შედარებით უფრო მიწიერი საარჩევნო ტექნოლოგიის თვალსაზრისით, რა ფაქტორები შეიძლება იყოს დამატებით გამოყენებული, ან რამ შეიძლება იმუშაოს საწინააღმდეგოდ იმისა, რომ გამოკვეთილი ფავორიტი 20-29 შორის ეს პროპორცია შეიცვალოს პირობითად, მაგრამ მაინც დავარქვათ ასე, მოწინააღმდეგეთა ბანაკში კონსოლიდაციისთვის და იმ 20-თაგან თუნდაც 1-ის ან 2-ის განწყობის და დამოკიდებულების ცვლილებისთვის. ესე იგი, მე ვიტყოდი, ეს კითხვა გამოვრჩათ მაპატიე, ესე იგი, აქ მარტივი ტექტონიკური ძრები შეიძლება შეიტანოს შემდეგგან ამბიჯმა, რომ თუ რომელიმე, ანუ 3 კანდიდატი ხომ არის, ერთია გამოკვეთილი შიო თავისი უმრავლესობით და შემდეგ 2 კანდიდატი, რომელსაც ერთნაირი ქულები აქვთ, ერთნაირი ხმები, ფრე, ასე რომ ვთქვათ, თუ ამათგან რომელიმე დათმობს საკუთარ კანდიდატურას მეორის სასარგებლოდ. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ გვექნება ორპლუსიანი არჩევანი და ეს მნიშვნელოვნად შეცვლის ლანდშაფტს. ეს არის პირველი ლანდშაფტს, ეს არის პირველი. მეორე, მე ვფიქრობ, რომ თუ რომელიმე ეპისკოპოსი თავის თავზე აიღებს ამ მისიას და ჩამოუვლის საკუთარ კოლეგებს და დაანახებს ამ საერთაშორისო საფრთხეს, მე მგონია, რომ რამოდენიმე ეპისკოპოსი მაინც იქნება, ვინც შეიძლება ხმა მისცა ესე დაუფიქრებლად რაღაც სიტუაციურად, მაგრამ საბოლოო ჯამში სინდის ხელს არ აიღებს და საქართველოს ეკლესიის გასქიზმატებას და სექტად ქცევას არ მოაწერს ხელს, ანუ ამ რაღაც ისტორიულ გადაწყვეტილებაში თავის წვლილს ბოროტის სახით არ შეიტანს. ალბათ შეიძლება გულუბრყვილოა ეს ჩემი მხრიდან, მაგრამ გონია, რომ რამოდენიმე ეპისკოპოსს მაინც უნდა ესმოდეს თუ ამხელა საფრთხეა ეს. ამას გარდა შეიძლება იქ არსებობდეს ხედვების კიდევ დაჯამება, შეჯერება და პირადი კონტაქტები. ეს და კიდევ ერთი ასპექტი, რაც არის თქვენ აბსოლუტურად სწორად თქვით, საქართველოს ეკლესია დღეს ირჩევს არა მხოლოდ შიგა მოხმარების პატრიარქს, არამედ საზოგადოებრივი და ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე მნიშვნელოვან ფიგურას, განსაკუთრებით დღეს, როდესაც ეკლესია წარმოადგენს ბოლო ინსტიტუციას, სადაც სუვერენიტეტი მინიმუმ შემორჩა რაღაც ფორმალური სახით მაინც მთავრობასთან მიმართებაში, ხო? ამიტომ ამ ასე ვთქვათ, შიოს მიღმა მყოფმა კანდიდატებმა ან კანდიდატმა თუ ერთი დარჩება, საჯარო თუნდა ასე ვთქვათ, განგვიცხადოს საკუთარი ხედვა, როგორ ხედავს ამა თუ იმ საკითხს. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ამ მხრივ დაინახავენ ალბათ თავისი კოლეგებიც ახლიდან ამ პიროვნებას.